რა ხასიათის აქციებია გოჩა და რა მიზნით გავიგეთ, მაგრამ აი რა ფუნქცია აქვს ახლა, აი რა დატვირთვა აქვს ამ აქციებს? პირველ რიგში მოგესალმებით ნინო და მეორე, ამას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. ეხლა წდება ჩვენი ბედის, ჩვენი ქვეყნის აი საიწავალთ. ეხლა ეს ქვეყანა არსებობს საუკუნეებია, ათასწლეულები, ალბათ მეც არსებობს, მაგრამ აი ამ სახელმწიფო ებრაობას ამ სიმწრით დაბრუნებულ, მერამდენე დაკარგულს, მერამდენე დაბრუნებულს, აი ამას დავკარგავთ თუ არა, სადღაც აი ამ გასახარზე ახლოს ვართ ისე. აი 91-ში რაც დავიბრუნეთ. ამიტომ სახიფათო პერიოდში შევდივართ. ნუ ბევრი ფაქტორზეა ეს დამოკიდებული ახლა. გაუვა იმას გასაგებია ვის სულს ახლა, ხო დასა ჩვენი დაბრუნება რუსეთი ესეთი ძალ. რუსეთს ეს გაუვა შეძლებს, არ შეძლებს? მის სატელიტებს აქვს ეს ბევრი ფაქტორზე, პირველში მოდი ვთქვა გულახდილად ალალად ეს უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე და ბევრი სხვა ფაქტორზეა დამოკიდებული, მაგრამ ჩვენც ამაში უნდა ვიყოთ, არ უნდა მარტო ჩვენს გარეშე არ მოხდება. ჩვენც უნდა ვიბრძოლოთ, როგორც ჩვენ ახალგაზრდობაში ვიბრძოდით იმ თავისუფლებისათვის, დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად, როცა სტუდენტები ვიყავ, აი ესე იბრძვიან ეს ახალგაზრდებს. უბრალოდ განსხვავება ჩვენსა და ამათ შორის ბევრია, დიდია. ესენი ჩვენ ახლა ისე რომ დაბადებულები ვართ საბჭოთა კავშირში, მაინც ეს ფელი ისინი მოყვება. ბექა ჩვენზე ახალგაზრდა, ჩემი სტუდენტი იყო და ფას კარგი სტუდენტი, მაგრამ ესეც იქი დამოვდივართ. მაგრამ აი ესენი ამათ პრაქტიკულად არ აქვს აი ეს ჯენზის აი ამ თაობას. აი ის რაღაცეები რა ჩვენ გვახასიათებდა, ეს ფელი კომპლექსი, ესე თავისუფალი ხალხია. აი ეს ვერ გათვალა ჩვენმა აი იმ კაცმა, რომელმაც და ჯერ კიდე შარშან დაარტყეს და წელსაც უთხოვენ. აი ყველაფერი თითქოს დაალაგა, ააწყო. მაგრამ აი ესენი რომ გაუფუჭებელი და მოუსყიდავი თაობა ჯერჯერობით. ჯერჯერობით იმიტომ ამბობ, რომ თუ ეს თანდათან გაგრძელდება, მე არ ამინიცებ, მაგრამ ამ ეტაპზე ეს არის სუფთა ხალასი ძალა, რომელსაც ვერ ათამაშებ შენებაზე. აი ეს ახალგაზრდები შარშანაც გამოჩნდა, წელსაც გამოჩნდა და ამდენად ამ პროცესებს აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა. ამათმა თავისი ძალის ირწმუნეს და პლუს ამას როგორი აი კიდე რამ რა არის ეს აი რაც მე მომწონს ამ ახალგაზრდებში რა მომწონს ის რომ არიან აი თვით მოწეღაროსა აი თვით მოწესრიგებულები რა აი პროვოკაციაზე ნაკლება წამსვლელები შვიდობიანი ხალხია შვიდობიანი ხალხი აი იციან რომ რაუნდ და აი ეს არის ზუსტად ის ხალხი მე ხლა ვაძეთ პოსტებს და ხშირად ამწერია რომ აი უფროსთაობას ვეღარ ველაპარაკები რა უკვე ჩემზე უფრო უკვე ენერგია აღარ გყოფით აი ამაზე მიღირს ყოველთვის რა აი აუხსნა კიდევაც რა იმიტომ სუ სხვა თაობა სუ სხვა რაღაცა აი სხვა ევროპის სურნელი დაკრავს ამათ რა ჩვენ საბჭოთა ნავთალინში ვართ მაინც რა ვცდილობთ გამოვძვრეთ ვცდილობთ როგორ არ ვცდილობთ მაგრამ აი ეს ვერ გამოვდივართ ჩვენ და თვითონ ჩვენც ყაი ეს და დაყვება ეს უხილავი ბორკილები ვცდილობთ გავთავისუფლდეთ. იმიტომ რომ საზოგადოება არის ნინო ბეკა, ჩვენი საზოგადოება არის მოწყობილი ისე ჯერჯერობით უმეტესო. რომ აი რომ არ ყავდეს დაბორკილი, თვითონ ეძებს, რომ თვითონ დაიბორკოს თავი რა და თავისუფალი არის. ესე იგი ნებაყოფლობით თავის თავზე დადებული ბორკილები ამ კიდე რა უნდა გამოვიდეს. უფროსებს ვლაპარაკო. აი ესენი გვაჩვენებენ სინამდვილეში. ჩვენც ყველაზე აი როგორ შეიძლება რომ ეს ა მოსპო.